დღეისთვის მოვიკითხეთ, რა ხდება საბორნე გადაზიდვების მიმართულებით. ყველაზე ახალი ამბავი ამ მიმართულებით აგვისტოში სოფიაში გამართული შეხვედრა, რომელშიც საქართველოს რკინიგზის და ქართული სანაოსნო კომპანიის საზღვაო ხაზი S-60 E60 Shipping Line-ის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. რაც ამ ეტაპზე ვიცით, ის არის, რომ ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში მხარეებს შორის სარკინიგზო საბორნე მიმოსვლის განახლების შესახებ ხელშეკრულება გაფორმდა. მხარეებმა სარკინიგზო ბორანის გამართული ფუნქციონირების აღსადგენად ურთიერთთანამშრომლობის პირობები შეათანხმეს. საბორნე მიმოსვლა საქართველოს პორტებსა და ბულგარეთის პორტ ვარნას შორის ქართული დროშის ქვეშ მცურავი სარკინიგზო ბორან აიათი უახლოეს მომავალში უნდა განახლდეს. საქართველოს და ბულგარეთის რკინიგზები რეგულარულად განახორციელებენ ტვირთების ტრანსპორტირებას სპეციალურად აღჭურვილი სარკინიგზო ბორნების მეშვეობით. წინასწარი შეფასებებით და მოლოდინით საქართველოსა და ბულგარეთის პორტებს შორის სარკინიგზო საბორნე მიმოსვლამ შავი ზღვის გავლით ევროპასთან პირდაპირი სატრანსპორტო კავშირების გაძლიერებაში მნიშვნელოვანი წვლილი უნდა შეიტანოს. კერძოდ, დამატებითი ტვირთნაკადები მოიზიდოს, რაც შუა დერეფნის მარშრუტის ეფექტიანობის ამაღლებისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. მეორე მხრივ, სანამ სარკინიგზო საბორნე მიმართულებით კონკრეტული რეალური ნაბიჯები გამოჩნდება, მანამდე პრინციპში შეგვიძლია უკვე შევაჯამოთ ის შუალედური შედეგები, რაც საქართველო-რუმინეთ შორის საზღვაო საბორნე მიმოსვლის აღდგენას მოჰყვა. ეს მარშრუტი კომპანია E60 Shipping Line-მა გასული წლის ივნისში განაახლა. პირველი ბორანი საქართველოდან რუმინეთის მიმართულებით 30 ივნისს გავიდა და მას შემდეგ რეგულარულად მოძრაობს. სატვირთო სამგზავრო ტიპის 190-მეტრიან ბორანს სატვირთო ავტომობილების და კონტეინერების გადაზიდვის გარდა მსუბუქი ავტომობილების და მგზავრთა გადაყვანის შესაძლებლობაც აქვს. ძალიან ნედლი მონაცემები, რომლებიც ამ ეტაპზე მოიპოვეთ, აჩვენებს, რომ E60 Shipping Line-ს ამ ეტაპზე დაახლოებით 125 რეისი აქვს უკვე შესრულებული. რეიტინგებით რომ შევადგინოთ, გამოვა, რომ დაახლოებით 82% მოდის სატვირთო ავტომობილებზე, 8% მსუბუქ ავტომობილებზე, 5-5% კონტეინერებსა და არაგაბარიტულ ტვირთებზე. გამოკვეთილი მზარდი ტენდენციის სახე ამ ეტაპზე აქვს იმას, რომ მსუბუქი ავტომობილების, კონტეინერების და არაგაბარიტული ტვირთების გადაზიდვის წილი ბოლო თვეების მანძილზე იზრდება, რაც თავის მხრივ დივერსიფიკაციის შესაძლებლობებს ზრდის. ფოთი კონსტანცას მიმართულებით მატულობს კონტეინერები, ხოლო კონსტანცა ფოთის მიმართულებით მსუბუქი ავტომობილები და არაგაბარიტული ტვირთები. თავად კომპანია შევაფასებინებთ ამ შედეგებს და შევაფასებთ პერსპექტივასაც, როდის უნდა ველოდოთ უკვე სარკინიგზო საბორნე მიმართულების გააქტიურებას ბულგარეთის მიმართულებით. შალვა წაქაძეა ჩემი პირველი სტუმარი, ვთხოვ მას შემობრძანდეს უკვე სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო შალვა და ძალიან დიდი მადლობა მომი დროისთვის. დავიწყოთ ჩვენი საუბარი საქართველო-რუმინეთის მიმართულებით შედეგების შეჯამებით. რამდენად კმაყოფილი ხართ იმ დინამიკით, რასაც ეს მიმართულება აჩვენებს ამ ეტაპზე? კი ბატონო, პრაქტიკულად ჩვენ ესეთი პროგრამები გვქონდა თავიდან, როცა დავიწყეთ. წელიწადზე ცოტა მეტი ხანი გავიდა ეს ხაზი, რაც ავამუშავებთ და ამას ველოდით. მეორე ვიტყოდი, რომ რაღაცა განსაკუთრებული მოხდა, ეს ხაზი, ეს კორიდორია, რომელიც დატვირთვა გაიზარდა და კიდევ უფრო გაიზრდება. ანუ აქ რო ვთქვა, თუ რაღაცა ისეთი მოხდა, რაც არულად ნამდვილად არა. ეს ორად აღნიშნეთ, არის გარკვეული ტვირთები, რომელიც კატეგორია ტვირთებისა, რომელიც რაოდენობა იკლებს, ატულობს, მაგრამ მთლიანი დინამიკა დადებითი და პოზიტიურია. კი, აი დივერსიფიკაციის მიმართულებით თქვათ ეს პირველადი მონაცემები იმას აჩვენებს, რომ ესე ვთქვათ, აი მსუბუქ ავტომობილებს, თქვათ კონტეინერებს, არაგაბარიტულ ტვირთებს აქვთ ზრდის პოტენციალი. რას უკავშირებთ აი ამ ზრდას? რა წინაპირობები მოქმედებს ესე ვთქვათ ამ ტვირთების? ამას განსაკუთრებით ვერ დაუკავშირებდი, ტვირთი ეჩვევა კორიდორს, აი მოდი ამას ვიტყოდი. ეს უფრო კარგი მეტი შეფასება ზღაც გამოვიყენებ, იმიტომ რომ ეს ის კორიდორია და ეს ის მიმართულება ფაქტორად საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან იყო აი ამაზე საუბარი და ნუ რა ვიცი, მართლა გვიამაყება, რომ შევძელით და გავხსენეთ. და ეს ტვირთები ნელა კიდევ უფრო სხვა კატეგორიის და სხვა სახის ტვირთებს ველოდებით. ეს არ არის მარტო კონტეინერი, მარტო არაგაბარიტი, კიდევ ველოდებით, არც უბრალოდ მანქანებს, რა თქმა უნდა, ზრდასაც ველოდებით. და ტვირთების, ესე იგი, ესე ვთქვათ, ნაირ სახეობას გავხსნით კიდევ უფრო. შეგვიძლია ცოტა დავაკონკრეტოთ, რა ტიპის ტვირთების მოზიდვას აპირებთ და ვთქვათ, რომელ ტვირთებს აქვთ პოტენციალი, რომ დამატებით შეეგუონ ამ დერეფანს? ხო, ცოტა ხა არ მინდა ესეთ გამომივიდეს, მაგრამ აი თქვენც აღნიშნეთ და მოდი იმას გავაგრძელო, მაგალითად სარკინიგზო ტვირთები.
ჩვენი გემი აია აქვს შესაძლებლობა გადაზიდო სარკინიგზო ვაგონები. თუმცა გამონერეკიდან ჯერჯერობით რუმინეთში ეს ფართო ლიანდაგიანი რკინიგზა არ არსებობს იქ, ამიტომ შევდივართ ვარნაში. ვარნაში. ეს კიდე ახალი ხაზი იქნება. Варна потус мртулებს. კი, აი როდის შეიძლება რომ უკვე ველოდოთ ესე ვთქვათ აიას დაძურას ესე ვთქვათ ვარნას მიმართ. ძალიან მალე, ძალიან მალე ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ ბულგარელ კოლეგებთანაც, ქართულ კოლეგებთანაც რა თქმა უნდა, ჩვენ კინიგზასთან, ბულგარეთ კინიგზასთან თქვენ სწორად აღნიშნეთ, ხელშეკრულება გაფორმდა 15 აგვისტოს. აი პროდ ფამის მშრომლობას როგორც ანიჭებენ ხა ერთ პატარა ფაქტს 15 აგვისტოს მასშტაბებლები რა ბულგარები მან აღნიშნავენ მარიონბას წარმოედგინეთ და დასვენებზე იყო მარიონბა და მიგვიპატიჟეს ხელი მოაწერეთ იმდენად აი ეს მაღალ ხარიში იყო ეს ყველაფერი აყვანული და არის და პირობები უკვე შეთანხმებულია თამაშის წესები გაწერილია და თქვათ რაღაც ნაწილებში სადაც დაახლოება ჰარმონიზება იყო საჭირო ეს პრობლემები ესე თქვათ ეს გამოწვევები არ შეგხვდება თამ ნაწილებში არა ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ უკვე ეს მარტივი გზა არის ხო სწორედ გამიგეთ ჩვენ ну ესე იგი სარკინიგზო კერიგზაში ჩართულობა ეს არ არის მარტო რომ გემი ყავდეს რომელზეც სარკინიგზო ხაზია ცოტა სხვა რამე არის ჩვენ ავიღეთ ოცეჟედეს კოდი ავიღეთ პარიზის კოდი კო დააკონფორმირდეთ გარკვეული კონვენციები მოთხოვნები და მხოლოდ ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი ამ ხელშეკრულებას ესე იგი ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი რომ ჩვენ ცნობადი ყოფილიყავთ კინიგზებისთვის საერთოდ თორე ეს არ არის მარტო გემზეულიან და გქონდეს ეს გარკვეული პირობებიც უნდა დააკმაყოფილოს და ჩვენ შეიძლება დააკმაყოფილოთ. ხო, ერთ-ერთი ვთქვათ ნდობის შენარჩუნების ნაწილი არის ასევე ამ რეისების იქნება ეს ბულგარეთი, იქნება ეს რუმინეთი, ვთქვათ სტაბილურობა, რეგულარულობა და ასე შემდეგ. ეს უწყვეტობა ამ შემთხვევაში გარანტირებული გაქვთ და ამ ნაწილში ვთქვათ გამოწვევებს ვერ ხედავთ ამ ეტაპზე. არა, გამოწვევებს ამ ჩვენ კი იცით იყო რომ თავიდან მაგალითად ცარიელი გემითაც კი დავდივართ, თუმცა რა თავსა ხეხა 100 მანქანიან გემზე რო 6 მანქანაა ცარიელი ქვია, ხო? ხო და ასეთი გემითაც კი დავდივართ, თუ უწყვეტობა შეგვენაჩუნებინა, რომ რა თქმა უნდა ეს ხარჯებთან იყო კოლოსალურ ხარჯებთან დაკავშირებული, მაგრამ აუწიათ ეს თემა მოკლედ და დღეს სამის პრობლემა არ გვაქვს. დღეს ისევ აი უკვე სექტემბრიდან ორი სიხშირე დავდივართ კონსტანცაზე, აგვისტოში ერთი სიხშირე დავდივართ, იმიტომ რომ თვე არის ისეთი მოგესენება თუ რომ ადამიანს არ არის აქტიური თვე. და ასე ვაპირებთ გაგრძელებას და ასე შევინაჩუნებთ ორ სიხშირეს კონსტანცაზე და დავამატებთ კვირაში ორ სიხშირეს ვამბობ და დავამატებთ ალბათ კვირაში ერთ სიხშირეს ვარნაზე. აი დღეს რომ შევხედოთ თქვათ ყველაზე რთული ტვირთები რომლები არიან ესე ვთქვათ რთული იმ კუთხით რომ აი ვთქვათ ხედავთ პოტენციალს მაგრამ ვთქვათ ამ პოტენციალის ათვისება რთულია ჯერჯერობით არა ესეთი ტვირთი ფაქტურად არასეულს კიდე გეუბნები ეს ტვირთები ეჩვევა ამ კარიდორს ნახა ჩვენ უკვე გადავდივართ რა დროს დასჭირდება აი ამ შესაძლებლად და ამ ადაპტაციისთვის ამონია დიდი ხტიდი რო დაჭიდეს ძალიან გეომეტრიული პროგრესით მეტის ყველაფერი წინ. იმიტომ რომ ფაქტურად ერთ-ერთი კორიდორი ამანაც ხელი შეგვიწყობთ ხარ რა თქმა უნდა. ერთ-ერთი მარშრუტი დარჩა მაგალითად შუა აზიისთვის, რომელიც გადის ევროპაზე. უმოკლესი მანძილია ჩინეთისთვის, რომელიც გადის ევროპაზე. მოდი ახლა დღევანდელი გეოპოლიტიკური სიტუაციიდანაც რო თქვა ორი სიტყვა, მოდით ეს ვთქვა თუ უსწრაფესი და ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო მანძილი სადაც ჩინეთის მიმართულება ჩინეთის უფრო დაუკავშირდეს ევროპას, ხო? ხო და აი ეს ყველაფერი მოქმედებს რა თქმა უნდა. ახლა თქვენ გითხეთ ტვირთის სახეობებზე. მოდი ახლა მაგასაც გეტყვით, რომ აი ეს როგორც კი ვარნა დაიწყება, ჩვენ არ ვფიქრობ მაინც ამ ეს კონტეინერებით შევიდეთ და ეს კონტეინერები ზიდი ვაგონებით, არა. ჩვენი მიზანი არის უფრო აი კიდევ ნაყარი ტვირთები შევიტანოთ, ისევ სარკინიგზოთი. აღარ ეტურტები შევიტანოთ. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ენერგომატარებლებს შუა აზიურს და აზერბაიჯანურს, მაგალითად ხევადი გაზი, რომელიც უკვე ძალიან ცეთი დიდი მოთხოვნაა და იმ ხელა მოთხოვნაა, რომ რა ვიცი, ერთი გემი ამეყოფა ან არა კიდე პირდაპირ გეტყვით ამასაც ხევად გაზს. ევროპ პირდაპირ ვარნაში არის ხევადი გაზის ტერმინალი, რომელსაც უნდა შედის, ის მუშაობს, იწლება ვაგონები და პრაქტიკულად იმავე რეისზე უკან მოდის. აი ესეთი მომენტებიც არის. ანუ არის ეს ტვირთების ესე იგი მრავალფეროვნება გაიშლება, აუცილებლად გაიშლება ეს. ამ მიმართ ბევრი მიმართულებაზე ვმუშაობთ, რომელიც გაასწრებს
ძალიან ძნელია. აი რა არის ამ საბორნე მიმოსვლის გააქტიურების წვლილი იმ პოტენციალის ათვისებაში, ესე ვთქვათ, რასაც შუადერეფნის პოტენციალს უკავშირებთ, რაც გამოჩნდა სწორედ იმ გეოპოლიტიკური, ესე ვთქვათ, ვითარების ფონზე, რაც თქვენს ახსენეთ. Ну, მარტივად გეტყვით. Сарში 800 კორიდორი რო არ ერთიანებდეს, ეს ორი საცალკე დამოუკიდებელი სუბიექტი ექნებოდა, რომელთანაც მაგალითად ვერ გახვიდოდით მეორეთაში, ხო? ეს კორიდორია, ეს არის. აი ეს არის, ეს კორიდორი ხო გაწყვეტილი ფაქტიურად ჩვენამდე. კვად გაწყვეტილი ყველგან, ესე იგი იყო კავშირი, არ იყო შავ ზღვაზე. მათ შორის კასპიის ზღვაზეც იყო კავშირი, უნდა არ იყო შავ ზღვაზე. აი ეს იყო ჩვენ შევდებით უკვე ეს კორიდორი გაერთიანდა. ხო, გაერთიანება რას ნიშნავს? ხო, ეს იმას ნიშნავს, რომ თავიდან თუ მოდიოდა მაგალითად რაღაცა ეს 6 მანქანა წერანო თქვი, თუ 7, ეხა დღეს უკვე ძალიან ბევრი მოდის. აი ეს არის. ეხა დავუშვათ, მნიშვნელობა რა, უდიდესი მნიშვნელობა ფაქტორად ეს ხაზი რო არის, ეს კორიდორი რასაც ხო ვერ იარსებებდა. ისო მანქანა განა დაიკარგებოდა, მე ამას არ ვამბობ, რომ მანქანის მოუწევდა ციარული მაგალითად აი თურქეთის გავლით, რაც ხა წარმოიდგენთ რამხელა მანძილი უნდა გაიაროს, რომ ავიდეს ევროპაში, ან შემოვლით იგზებით. ეხა კუნძული არ არის, რა თქმა უნდა, ხო, აუცილებლად გემიყოს, მაგრამ ნუ ჩვენ ძალიან ვუმარტივებთ ადამიანებს და პირთვისპირობელებს, თვითონ ცხოლებს, თუ უნებავთ აი ამ გადაადგილებას, ანუ გემზე წარმოიდგინეთ, გემზე ორი დღე ისვენებენ ფაქტიურად. საკმაოდ კარგი ყובה, რა თქმა უნდა, ბილეთის ღირებულებაში შედის. ვიქაც აქედან გაცილება, ექიდან დახვედრა, მოკლედ და ნუ კონსტანცაში უკვე შევაგული ევროპაში ხარ, სადაც არაერთხელ მითქოს, აი ავტობანს ასაც ვეძახი ჩვენ, აი ამ ტიპის გზა პირდაპირ პორტის გეიტიდან გადის და სადაც გინდა წადი ევროპაში. ბატონშალო, სამგზავრო გადაყვანების მიმართულებით, თქვათ, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი აი ის მიმართულება, სადაც მუშაობთ, უფრო როგორი სიტუაცია, ჩვენთან პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა, საქართველოში ამისი. ეს არის რუმინულ მხარეს, იმიტომ რომ რუმინეთი მოგეხსენებათ ევროკავშირის წევრია, მაგრამ შენგენშიც გაწევრიან და მაგრამ აი ბოლომდე არ ანუ ესე როგორ არის აეროპორტი მაგალითად შენგენის ზონა დითვლება უკვე და შენგენის წესები მოქმედებს. ნავსადგურში ჯერ არა, არც საზღვრებიცაა აქ ამ ქვეყანას, ჯერ კიდე შემორჩა საზღვრები ევროკავშირის ქვეყნებთან, იმიტომ რომ აი შენგენთან დაკავშირებით. თუმცა ვიმედოვნებით, რომ ძალიან მალე მოგვარდება ეს პრობლემები და უკვე აი ესეც ავტომატურად მოიხსნება, იმიტომ რომ გზავრის მიღებას სჭირდება გამკვირვებელი ინფრასტრუქტურა იმათი მხრიდან. რომელიც ნუ აკეთებენ ამას ფაქტურად ბოლო სტადიებშია, მაგრამ აი კიდე რაღაცები უნდა რა. ესეც ბატონშალო, აი რომ შევხედოთ, თქვათ, მხარდაჭერის თვალსაზრისით იქნება ეს, ვიცი, ინსტიტუციური მხარდაჭერა, რეგულაციებში მხარდაჭერა. აი როგორ ფიქრობთ, რა ტიპის მხარდაჭერა დაგეხმარებოდათ, ესე ვთქვათ, რომ უფრო გაიზარდოს აი სათვისების ტემპი? თქვენ კითხვით, რომ დაახლოებით ისე მიდის ყველაფერი, როგორც ჩვენ წარმოგვედგინაო და თქვათ, მოლოდინებში დიდი სხვაობა ამ ეტაპზე არ არისო. თუმცა არის სუ არა შესაძლებელი დაჩქარება. რა თქმა უნდა, დაჩქარების პოტენციალი ყველგან არის და ყოველთვის არის, უამისოდ როგორ. რაც შეიძლება მხარდაჭერას როგორ გითხრათ ახლა, სახელმწიფო მხარდაჭერას ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ სახელმწიფო მხარდაჭერა, რა ვიცი, აი გძნობთ ყოველ ნაბიჯზე პირდაპირ გეტყვით და ამისთვის მადლობა მართლა რა, აი ჩვენ თავრობას რო აი ამას აკეთებს, ეს ეკონომიკის სამინისტრო და მისი სტრუქტურები არიან ძირითადად, რომ ყველა ურთიერთობაში აი ხანდა ჩვენ არც კი მიმართავთ ხოლმე ბევრჯერ, მაგრამ რაღაცა გძნობთ აი ამ ძალას, რომ ეს ძალა გვეხმარება და ეს ძალა რაღაცა აი როგორ გითხრათ რა, მე აი 90-იან წლებიდან ბიზნესში ვარ და აი ესეთი რამე მართლა მიგვსმია რა, ამას გძნობთ, ამდენად ეს არსებობს. ამას გძნობთ ფაქტიურად რუმინული მხრიდანაც, ყოველთა შორის, იმიტომ რომ რუმინეთის მხარეც იქაური პრემიერ-მინისტრის დონეზე აქვს საკითხი აყვანილი, რომ ეს ხაზი იყოს და ხელი შეეწყოს და მაქსიმალურად განვითარდეს. ეს ყველაფერი გვაქვს. უფრო მეტი, რა ვიცი, უფრო მეტი, ალბათ აქ ჩვენზეც არის დამოკიდებული, კიდევ უფრო უნდა გამოვითარდეს და კიდევ უფრო მეტი, რა გითხრათ. ბულგარეთთანაც ამის მოლოდინი გაქვთ, რომ ბულგარეთის შემთხვევაშიც ბულგარეთის მხრიდან ეს მკაფიო ინტერესი იქნება ამ სარგინიგზა საბორნე. მე ხომ გითხარით, აი წარმოვიდგინეთ ახლა 28 აგვისტოს ვინმე მივა და მოვიპატიჟებს სტუმარს, მაგალითად ჩვენთან ხელი მოაწეროს რაიმე ხელშეკრულებას, ალბათ არა, გადადება 29-ში ან 27-ში, ხო? აი მაგათმა ჩათვალეთ ის 15 აგვისტო, მაგათვის იგივე არის, ნუ ახალი კანდიდატები არიან, რაც 28 აგვისტო ჩვენთვის და აი მარიამობა დღეს მიგვიწვიეს იქ და კი უთხარეთ, უბრალოდ ერთი დღე გადავწვიოთ ან ადრე რაღაცა, ნუ ადრე ჩვენ არ ვცალია, გადაწვიოთ, ჩვენ არ გვინდაო და ახლა ჩვენ არ ჩავდით 15-ში მოუწერეთ ხელი.
აი ამაზე მეტი ხარა უნდა იყოს ხაზგასმა იმ მნიშვნელობის, ასეთი სინიანი ჭებენ ამას. და ბოლოს შეჯამებისგან წავიყვანოთ ჩვენი საუბარი, რა არის აი კომპანიის ესე ვთქვათ უახლოესი ნაბიჯები, უახლოესი მიმართულებები, რაზეც მუშაობთ, რისი გაძლიერებაც გსურთ? ჩვენ ახლა მუშაობთ აქტიურად კიდე დამთავრებულ ფაზაში ვართ, უკვე მეორე გემის შეძენაზე. მეორე გემის შეძენაზე, ესეც ბორანი იქნება, საავტომობილო ბორანი, არასარკინიგზო უბრალოდ, სუფთა საავტომობილო. ხო, სუფთა საავტომობილო, რომელიც, რა ვიცი, ისე ამ ხაზზე დადგება და ისე ამ ხაზის განვითარებაზე იმუშავებს. აი ეს არის ჩვენი უახლოესი გეგმები. რაც შეეხება ამ ტვირთბრუნვის გაზდას, ხო, აი ამ მიმართულებით, პარალელურად, რა თქმა უნდა, გემი ისე რადგინდა, თუ ტვირთი არ არის, ხო? ხო, და პარალელურად მუშაობთ ჩვენ ყველა პოტენციურ დამკვეთა, მოდი ესე დავარქვათ, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ძირითადად ეს მუშაობს ქვეყნის გარეთ და შეიძლება აი ესე აქტიურად საქართველოში ამიტომაც არ ჩანს, მაგრამ ეს ეთყობა ხაზის დატვირთულობას. ფაქტურად ჩვენ ძალიან კარგი კავშირი დავამყარეთ შუა აზიურ მხარესთან, ანუ შუა აზიურ ქვეყნებთან, ყაზახეთი, თურქმენეთი, უზბეკეთი, ამათთან, ნუ აზერბაიჯანთან ისტორიულად, მოდი ესე ვთქვათ. პრობლემა არ არის და ჩვენი ხაზით სარგებლობენ, ისევ რა ევროპულ უკვე გავდივართ და თითქმის დამთავრებულ სტადიებში მოლაპარაკები ევროპულ დიდ კომპანიებთან, დიდ გადამზიდო კომპანიებთან, რომელთანაც ძალიან მალე გავაფორმოთ ამ ხელშეკრულებებს და უკვე ისარგებლებენ ამ ხაზით. და რა რჩება, ესე ვთქვათ, მთავარ გამოწვევად დღეს თქვენთვის, როგორც ბიზნესისთვის, როგორც ამ ტიპის, ესე ვთქვათ, ბიზნესში ჩართული კომპანიისთვის? რა გითხრათ, გამოწვევები ბევრი არის. ერთ რამეს ესეც ვერ გამოყოფთ, ხა არც მინდა. ძალიან ყოველდღიური, ძალიან ბევრი გამოწვევა, რომელსაც გვიწევს გამკლავება და უმკლავდებით ჯერჯერობით, რა ვიცი. წარმატებებს გისურვებთ, ცხადია და ბოლოს მინდა რომ შუადერეფნის პოტენციალზეც ვთქვათ შევაფასოთ ის მდგომარეობა, კმაყოფილი ხართ თუ არა იმ ტემპით, რა ტემპითაც საქართველო ითვისებს ან ცდილობს აითვისოს ეს პოტენციალი, რომელიც მის წინაშე არსებობს და შესაძლებელი არის თუ არა უფრო სწრაფად ამის ათვისება და რეალურად ის მოლოდინები, რაც მათ შორის თქვენს კომპანიასაც და ზოგადად სექტორში ჩართულ კომპანიებს ჰქონდათ შუა დერეფანთან მიმართებით, ეს მოლოდინები ვთქვათ, აი რა ტემპით, ჩვენ აი ბიზნესი საერთოდ ესეთი არის, რა თუ არის ბაზარი, ბიზნესი ყოველთვის ეწყობა. ანუ თვითონაც ტემპს ქმნის, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ სადმე რაიმე ტემპი არსებობს, იმიტომ თვითონაც უწყობს ფეხს, ხო? ჩვენც ფაქტობრივად ესე ვართ, პირდაპირ გეტყვით. ეხლა რაც შეეხება აი რაღაცა ისეთ ვერაფერს ვერ დავასახელებ, უბრალოდ ალბათ უკეთესი იქნებოდა თუ აი ადამიანური რესურსების კუთხით უფრო გავამახვილებდით ყურადღებას, მაგალითად აი ისეთ ადგილებში, სადაც ამ მანქანების გაშვება ხდება, გაწოვა ხდება, ანუ დღევანდელ ნავსადგურებს მაგალითად ეხა კარგი ანაკლია შენდება და რა ვიცი, მშვენიერ პროექტი იქნება, იმიტომ ნავსადგურებსაც უკვე რესურსი აღარ აქვთ, აი სწორედ გამიგეთ, ძალიანაც უნდათ, მაგრამ ფიზიკურად რესურსიც აღარ აქვთ, რომ აი ეს რაღაცა გაზრდილი ნაკადები ატარონ მაგალითად, ხო? ნუ იქ ადამიანურ რესურსებზეც საუბარი, მაგალითად სტრუქტურების, სახელმწიფო მაგალითად საბაჟო დეპარტამენტი, ხო? ძალიან კარგად და თანხმობიან, მაგრამ ნუ კადრების დეფიციტზე საუბრობთ ამ შემთხვევაში? თუ დეფიციტი არა, ნაკლებად დეფიციტი ვერ დავარქვი. თუ საჭიროებაზე რომ გაიზარდოს, ეს არის, ხო? აი ეს არის ალბათ, რომ უფრო გაზდაზე, უფრო გაზდაზე კარგი იქნებოდა, ალბათ უფრო გაზდა, იმიტომ რომ ვენ მართლა აი ვერაფერი წეანაც აღმოჩნდა და ყოველთვის ვთქვი ამას, რომ თანხმობიან. სხვა სიტუაცია ვერ ვიყავ, თანხმობიან, მაგრამ არის რესურსი, რასაც ალბათ კარგი იქნებოდა თუ გაიზდებოდა. თუმცა ჩემი გადასახედიდან ეს ესეა და შეიძლება სხვა გადასახედიდან შეიძლება, რა ვიცი, ნორმალურად სათავე. წმინდა ბიზნეს თვალსაზრისით რომ შევხედოთ, თქვათ, იმ ინვესტიციებს, რაც თქვენ გაიღეთ იმისთვის, რომ თქვათ, რეალურად ეს შესაძლებელი ყოფილიყო. აი ამ ინვესტიციების გადმოსახედიდან თქვათ, დღეს არსებული შედეგები როგორია? კარგია, ჩვენ რაღაც განსაკუთრებულს არ ველოდით, იცით? აი ეს არ არის მარტივი, რომ გემი დააყენე და შეიძლება გარედან ძალიან მარტივად ჩანდეს, იცით? აი გემი დადის და მანქანა ადის, მაგრამ აი ჯერ გემი რო დააყენო, იქ არის უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ ეს გემი ან შენ უნდა იყოს და ეს გემის ფლობა ეს არ არის მანქანის ფლობა, სწორად გამიგეთ, რომ ყველა სადგომზე გააჩერო მაგალითად და თუ დღესაც ეს ეგეც აღარ არის, სადგომზე თუ აჩერებ თანხას იქ, ხო? ხო და გემი კიდე უარესია ახლა, რომ წარმოვიდგინოთ მასშტაბი ახლა, ხო ესე?
Хода е сара, се има со таа техникури што на која се ту на кереби како ми чатар за тука каде боле, и киде таа си секи чудо на гинда, рогор га кету цора тоа, тоа е тип атаре на бијија, сакам да си ру, ара цора тоа га кету да, тели бизнис шеле бе таа за даген кушува. Е тоа една шала, и ари пе би се тоа се зриси, тут кога тој смаршути конкурентунаријани, а тут кога радгани, тут кога ерта дертија да се гамо и да ам геополитикури, се тут кога да таа таа меше би се гамо да таа виси конкурентули пирате со бакусрам колазе, моклеа тут кога ари пе би Арарисети диди, камуцуева. Модит гетко техама се старепе би саинтересу позицијарис. Старепе би цири таа дразија даму ке дебуле. Сари сапсу ами спаси. Ерте ду унтаврису компоненти. Ерте ти кара ерт. Титпис ерта дерти унтаврису компонентија. Сари сапсу ами спаси. Ту матулу. Сапсу ами спаси чу тиджу лебули варт му матул. Ту лебулопс му меке ари дак леба. Еха ва шева даро ту тав модит раиме схвата джед моди има сутку до Ես էր թադերթի նամդուլադար արի միտոր արտենատի ու արձ է ոս մագարիթատ ուղկետիս խողկետիս խողկետիս Մե հարույթ ոտիոտ արիպեպի արի մաղալի եխարով, կարջնել աշիա դարեմ, մագարետը թու չոն չեղո դարեմ, էյրոպոլ տարիպս, չոնի խազիսիկզի արի եկուսասի սազղով միլի, իգիվ է տարիպս, էյրոպել է բիխենև են, դա Ano, ať ano, je to jen tak, že když faktura do Evropy utáře, protože chlapové to do Evropy utáře, protože má chlapára, i kariéra, sabor nemůžu. Zítra to, tohle je samozřejmě do Evropy, sabor je zítra u vůdce Itálie, sabor nebojí, sabran kde ti. Patří, že do Evropy, samozřejmě PR-y staré. Tohle je čtyři regiony, rogor je to, tady je specifický den gaum dinar. Ho, kadaxti sunari, ano, bude, a jiná alternativa bude gaum dinar, ať jsme tu kde, ano. Ին ուտորով գոլի շենտան ու ամուդիս թույմաս էկոնոմիկա արդահան ախետա վերդային ախա շենտան գամգզավրովիտ էկոնոմիկա ամաշ են գետև գրովնեմիտ ուպրո սխամարշուտայիտ չէ, ուստեց ավամի սխամարշուտի դրոմերից Ամիտոմ այս արի դատ, արիպեպեք խոգոմ դեպ տեսեքի չյեն ռեգիոնս է մակսիմալ ուլոտ մորգեպուլ է բիվարդ, թունցա սամջեր դախլովից, սամջեր իապե բիվարդ, այմ տարիպեպեց Тоа е сите гавотворецното. Тоа каде се оди сите гавотворецното, цале пехирот се Европа ше ги дгасхо. Мајнци каур гада саха сага да саха до зона шихарда и каурите се се пита гада саха да биде гице ус мушаоба. Магар и тоа да е хла, кој ше му сулија залаш е наши бади се мисија би шетски два. Хо, навоци, андејан се интересува хле се прво да е макуле блисус магра. Во мојот случај намисли се што да могу да се, ми тоа е цели пехите Европа ши врта и каур кану се на дај кој да барат, се се прозорот кода. Но а есмо мати цари е хлан, но веќе сте битат кој да таре пеа кај што тоа, тоа агат гада се гада зигите се вредни кои ту агат се шем царак е вијамас. Тумца ес кога што кам крију ге хмаре батром, а им сандо биз газрдаши, им цнога до биз газрдаши да од кога чуе најрија компанија, а јам ганстис. Кој рад кога да беше рад се гимат и веќе чем го му кој бизнес е цармо. Рад кога да се гана ај роце чуе Давид кога тоа роце и кој е смо шашан не униши. Манам дец, хасам Давид кога беше хоконте с комуникација. Հելայամ էրոպու կոմպանիևթան կոնդա մի մոց էրադա այդ ախոյ խոյցին սեջիմ շիվի խավիտ պիրդաբեր գետքույթրով այխա խավուսնին դա մոտիշ այնչ իրի մետը շայն գինացուլ էրջան։ Դղես ուկ ես սիտուածիան ձալիան դիդի Թուրքեցից գավոտ է, համխելամանցից գադիոտ է, խոմագրան իսո շեջովոլու իխո, իմ կորոդորուս է իկսի խոտա։ Նեն էլ է խերսեն ուկե գադմուդիան չու են թան, այս մարդուլ ես տուրտեպի, այս կոմպանի էպես Цамо хвана, чем кен, хој се га учи, да схвас. Ај, магаз га уне, да и се га учи, да хвана, да и се га учи, да им схвас, чем ган ца хвана миси. Ану, е сарто, тој ти човија, да, ам бизнес човија, се ти дам. Царме тебе бски сурвек, Диди Мадлоба. Диди Мадлоба, са интересува са обристу, и се си ковам шалба, цакадзе, Диди Мадлоба, маси.